გამარჯობა. მოდი ვითამაშოთ ერთად. ვაუ! ლუჩი სპაიდერმენი. რაფერია ბავშვებო ეს? რაფერი სპაიდერმენია? წითელი. წითელი სპაიდერმენი. გოლი! ვაუ! წითელი. ია სამისფერი სპაიდერმენი წითელი ბურთით. ეს რაფერია ბავშვებო? რაფერი ბურთია? ცისფერი. ეს ბავშვებო? ნარინჯისფერი. ვაუ! ეხ! თეთრი. ურა! გოლი გავიტანე. ვაშა! ყოჩა, კარგი იყო. რაფერია ეს ბურთები? წითელი. ვაუ, ეს რაფერია? წვანე. ეს რაფერია? ვარდისფერი. აბა ეს რაფერია ბავშვებო? წითელი. ლურჯი. ვაუ, რამდენი ფერადი სპაიდერმენი არის ერთად?